თუ იმერული გემოები მოგენატრათ, მოდი ერთად გავაკეთოთ წიწილა მაყulis სოუსში, ოღონდ ჩემი ვარიაციით. რა თქმა უნდა, თავდაპირველად კარგად გავასუფთავებ წიწილას. მოვაყრი მხოლოდ მარილს და შევწვავ აეროგრილში 180 გრადუსზე დაახლოებით ნახევარი საათი, სანამ კარგად არ დაიბრაწება. სანამ ჩვენი წიწილა იწვება, მანამდე მოვამზადოთ მაყulis სოუსი. კარგად გარეცხილ მაყვალს ჩავყრი ბლენდერში, დავუმატებ მარილს და დავაბლენდერებ. შემდეგ გავცრი კარგად და დავამატებ წვრილად დაჭრილ ქინძს, კამას და რამოდენიმე კბილ გახეხილ ნიორს. ამასობაში წიწილა გამზადდა, დავჭრი ნაჭრებად და მოვასხავ მაყulis სოუსს. სულ ეს არის სეზონის განუმეორებელი, არომატებით სავსე, კარგი ნამდვილი იმერული კერძი მზად არის. სიყვარულით მომზადებული და სიხარულით გაზიარებული თქვენთვის.